Guys. თქვენ ხართ YouTube-ზე შოკოლადის ღილი და დღეს ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო ვიდეო. ალბათ ყველას გაგიგონიათ, რომ გამოვიდა Squid Game 2. ეგ ძალიან ახლა გავრცელებული თემაა და ყველა აკეთებს ედიტებს ტანოსზე, სხვადასხვა პერსონაჟებზე. მაგიტომაც მგონი იცით. ალბათ თქვენ დაგინახიათ აი თამაში ფერად-ფერადი ქვები რო არის, ბარათებს რო აგდებენ. ანუ მე კაცი ხო რა, დაგინახიათ ალბათ. ხო და დღეს ჩვენ გვაქვს ამის განხილვა. ალბათ თქვენ დაგინახიათ shorts-ი, სადაც მე ვაჩვენებ ჩემი ხელით გაკეთებულ აი ამ ფერად-ფერად ქვებს და ბარათებს. დღეს კიდე ჩვენ აი ორიგინალებს გამოვხილავთ. თუ მკითხავთ სად ვიყიდე, მე არ მიყიდია, ჩემმა დიდმა მეგობარმა მეჩუქა. იცის რომ ვგიჟდები ამ თამაშებზე და shorts-იც უნახია და მაგიტო მიყიდა. მოდით ერთად გავხსნათ. ჩვენ ამოგვივიდა ორი ასეთი ბარათი. აი ასეთი. პატიშობთ თამაშს Squid Game-ზე და რეკეთ უკან მითითებულ ნომერს. უკან აქვს ასეთი ნომერი, აი ასეთი ნომერი, ნამდვილია რა, ანუ გესმით. და ყველაზე მთავარი რის გამოც შევკრიბეთ. კენგი. თუ გენგი არ ვიცი. მოდით ერთად გავხსნათ. აი ასეთი, ვა. რა ლამაზი ხასხასა ფერებია. ასეთი, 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 ასეთი და ასეთი. ო, ძალიან მოდით ვითამაშოთ ტანჯი თუ ტანჯი არ ვიცი ზუსტად. Hi guys, და ახლა ჩვენ ვთამაშობთ ტანჯის, თუ ტანჯის, თუ ტანჯის, არ ვიცი. აი გავუშვათ ტანჯი. ყველაზე საუკეთესო და ეს ხალხი თუ ხმები გესმით, ფილმს უყურებენ და აი ხო რა. Don't body. მოკლედ პირველი რაუნდი ტანჯი წაგებულია. მეორე რაუნდი მაინც ვცადოთ. გონგი. რა გითხრათ მე იმ ვიდეოს მერე ვიღარჯი შეგვიძლია, იმიტომ კარგით ერთამდე ავდივარ. ერთი დაჭერა შემიძლია, მაგრამ ის ფურცლებისა და ეს რეზინისაა წესი, ხო? დიახ, რეზინისაა. მაგიტომაც გაცილებით მძიმე არის და გაცილებით მძიმეა. აბა ვცადოთ. დავიწყოთ. ხო, დავიჭირე. აბა მოდით იცით რომელი რაუნდია. აი ეს. კარგით, მოდით კიდევ ერთხელ ვცადოთ. პირველი რაუნდი გავლილი მაქვს. კარგით, მოდით აგდება კიდევ ერთხელ ვცადოთ. გაყრილი მაქვს. კიდევ ერთხელ ვცადოთ. უი არა. კიდევ დავიჭირე. ეხა აღარა. მეორე რაუნდი სამჯერ თუ ორჯერ დავიჭირე, მაგიტომ ვთვლი რომ ხო ძალიან ძნელია და ვთვლი რომ უნდა ჩავითვალო, მაგიტო ერთით ერთი, ერთი მე, ერთი ასე ვთქვათ Squid Games. პატიჟობთ და რეკეთ ნომერზე. აქ ასეთი თამაში არ არის, მაგრამ შეგვიძლია ვცადოთ ვითამაშოთ Green Light Red Light. ვინც არ იცით, ეგ არის მწვანე ფერი, წითელი ფერი. განახებთ ახლა როგორ უნდა ითამაშოთ. ალბათ ყველა მიცის, მაგრამ მაინც გვაჩვენებთ. მოკლედ არის თოჯინა, ეხლა თქვენ. თქვენ გახართ ბოლოში და თოჯინა ამბობს green light, red light. როცა თოჯინა იტყვის მაგალითად green light, თქვენ შეგიძლიათ სიმსიარულე. როცა იტყვის red light, უნდა გაჩერდეთ. თუ გამოძრავდით, წააგეთ. და ავტომატურად ვარდებით თამაშიდან. მოდით მე ვცდი თამაშს. Red light, green light. Red light. იმენა მუსიკა ვერ ვიპოვე და ჩემით ვმღეროდი. გბადიშობთ სათამაშო. კი, ბავშვო, და რა თქმა უნდა. მადლობა რომ უყურეთ ჩემს Squid Game-ის თამაშების გამოხმარებას. Squid Game-ის დაკავშირებული ვიდეოები კიდევ ბევრი იქნება. მადლობა რომ ნახეთ ეს ვიდეო. რომ ვიცოდე რომ თქვენ ეს ვიდეო ნახეთ, ან კომენტებში დაწერეთ Squid Game 2, ან და ლაიქი დაწვით. ან შეშავებულ შორტს დავპოსტავ, სადაც Squid Game ეწერება და დაწერეთ Squid Game 2, ან ნახეთ თუ არა ჩემი ვიდეო. ან საინტერესო ფაქტები პლეიერებზე, მოთამაშეებზე. კარგად, მადლობა.